ჩვენ ვიწყებთ მეორე ლექციას, მაგრამ ვაგრძელებთ საუბარს წინა პირველ ლექციაზე დაწყებულ თემაზე მოდალობებზე. ამჯერად გამონათქვამის მოდალობები. გამონათქვამის მოდალობები აფასებენ დიქტუმს ლოგიკურობის, ჭეშმარიტებასთან კავშირის, აუცილებლობის, შესაძლებლობის და მათი საპირისპირო ცნებების მიხედვით, ასევე შეფასებითი დამოკიდებულების მიხედვით. ლოგიკური მოდალობები. ლოგიკური მოდალობები ხშირად არის შევსებული სხვა მოდალური მნიშვნელობებით, რომელთაც შემოყავთ სუბიექტის სუბიექტურობა ჭეშმარიტებაზე მსჯელობებში. ჰიპოთეტური მოდალობები აღნიშნავენ წმინდად ლოგიკურ მოდალობებს. ეპისტემური მოდალობები ეხებიან ცოდნას სამყაროს შესახებ. ისინი ანიჭებენ გამონათქვამს რწმენის ან რაიმე თვალსაზრისის მნიშვნელობას. დეონტური მოდალობები ატარებენ მორალურ თუ სოციალურ ხასიათს იმის გამოსახატად, თუ რა უნდა იყოს ვალდებულება ამ შემთხვევაში და რა შეიძლება რომ იყოს უფლება. ვოლიტიური მოდალობები, რომლებიც გამოხატავენ მსჯელობას ჭეშმარიტების შესახებ ნებელობის ტერმინებით. ამ ტიპის მოდალობების ყველაზე უფრო რეპრეზენტატიული მარკერები არის მოდალური ზმნები. ისეთები, როგორიც არის ფრანგულში pouvoir, devoir, falloir, vouloir და savoir. ზედსართავული პერიფრაზები il est probable, il est certain, je suis sûr. ზმნური დროები, კილოები, მაგალითად კონდიციონელს შეუძლია გამოხატოს ალბათობა. ისევე როგორც ასერტიულმა ზმნიზედებმა, რასაც ფრანგულად ქვია adverbes assertifs, effectivement, évidemment, nécessairement. ეს უკანასკნელები უფრო გამოხატავენ უკაცრავად ჰიპოთეტურ და ეპისტემურ მოდალობებს. მათი გამოცნობა შეიძლება სპეციფიური ნიშნებით. აი აქ წაგიკითხავთ, მაგრამ გვაქვს ასეთი მაგალითი, ამოღებული Libération გაზეთიდან. Un enfant a droit des plages de liberté. Il est même souhaitable qu'il échappe par moment à la surveillance de ses parents, qu'il acquiert peu à peu sa liberté d'aller et venir. C'est comme cela que l'on grandit et que l'on apprend à se débrouiller. Le cas des personnes âgées qui s'égarent parce qu'elles souffrent de la maladie d'Alzheimer est bien différent. Il est souhaitable de pouvoir les repérer dans leurs intérêts, mais une surveillance permanente, totale, est évidemment dangereuse, quel que soit le cadre. Les chauffeurs routiers équipés de GPS ont ainsi gagné la possibilité de débrancher leur système quelques minutes sur une plage horaire, malgré la volonté de contrôle de leurs employeurs. ესე იგი, აქ ნახეთ, შავი შრიფტით არის მოცემული სწორედ აი მოდალობების მარკერები, რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობდით. ეს ამონარიდი მიძღვნილი ბავშვთა უფლებებისადმი წარმოგვიდგენს ლოგიკური მოდალობის ბევრ მარკერს, რომლებიც ცდილობენ ნათქვამი გარდაქმნან ჭეშმარიტების რიგის გამოსვლად დელოკუციური სამეტყველო ქცევის შემოტანით, რასაც ხელს უწყობს მოდალური ზმნიზე და évidemment. აღსანიშნავია აგრეთვე განუსაზღვრელი ნაცვალსახელის on და თხრობითი კილოს აწმყო დროის როლი, რომლებიც გამოხატავენ ზოგად ჭეშმარიტებას და ასევე უპირო ზედსართავული პერიფრაზის როლი il est souhaitable que, რომელიც გამოყენებულია, რათა გამოიხატოს თვალსაზრისის ეპისტემური მოდალობა გათავისუფლებული სუბიექტურობისაგან. შეფასებითი მოდალობები. კეტრინ კერბრატ ორექიონი, ეს არის ძალიან ცნობილი ფრანგი ლინგვისტი, რომელიც ძირითადად მუშაობს პრაგმატიკაში, შეფასებითი მოდალობის სუბიექტურობის მარკერების იდენტიფიკაციას საფუძვლად უდებს შემდეგ იმ აზრს, რომ ობიექტური დასახელებებისაგან განსხვავებით, რომელთა დენოტატიურ კლასს აქვს შედარებით სტაბილური კონტურები, სუბიექტური დასახელებების კლასი წარმოადგენს საკმაოდ არასტაბილურ და ბუნდოვან ერთობას. ერთი გარკვეული X-ის მიკუთვნება პროფესორების, უცოლოების, ძველი მებრძოლების, თუ თუნდაც ყვითელი საგნების კლასისადმი მიღებულია ან უგულებელყოფილია საერთოდ უფრო ერთხმად
და შეიძლება შემოწმდეს უფრო ადვილად, ვიდრე მათი მიკუთვნება სულელების თუ ლამაზი საგნების კლასისადმი. იგი ობიექტური და სუბიექტური ტერმინების ოპოზიციას გვიჩვენებს შემდეგ ცხად მაგალითზე. Vous êtes bien jolie, votre robe est rouge. ავტორი აქ გვთავაზობს, რომ განვასხვაოთ აფექტური მოდალობები, რომლებიც გამოიხატებიან ემოციური რეაქციებით და აქსიოლოგიური, ესე იგი შეფასებითი მოდალობები, რომლებიც გულისხმობს შეფასებით მსჯელობას, დადებითს ან უარყოფითს. ამ ტიპის მოდალობების გადმოსაცემად არსებობს ლექსიკური თუ სინტაქსური მარკერების ძალიან ფართო სპექტრი. ძირითადი ლექსიკური კატეგორიების ერთეულები იღებენ მონაწილეობას ამ ორი ტიპის მოდალობების გადმოცემაში. ისინი შეიძლება შევსებული იყვნენ შორისდებულებით, ვოკატიური ფორმებით, პროსოდიკული მარკერებით, დაუმთავრებელი გამონათქვამებით და განსხვავებული ხერხებით, რომლებიც გამოიყენება პოეტური ფუნქციით, როგორიც არის მაგალითად განმეორება თუ შედარებები. აი აქ გაქვთ შემდეგი მაგალითი. Tuberculose, monstre effrayant de mon enfance. Mon grand-père mort de phtisie, mon oncle en sana, ma sœur morte à 11 mois de méningite tuberculose. Mon frère qui virait mal sa cutie, qui faisait de la scoliose. BCG, bacille de Koch, thoracoplastie, pneumothorax, phrénisectomie, caverne, plèvre, crachat, lésine, radiographie, vaccin, calmette et guérin. Tous ces mots, tous ces malheurs à cause de mon père, de sa maladie, de ses poumons pourris par le gaz pendant la guerre de 14. Აი ეს ამონარიდი ემყარება დაპირისპირებას სამეცნიერო სამედიცინო ტექსტსა, რომელიც ატარებს ობიექტურ ხასიათს, რა თქმა უნდა, იგი არის სამეცნიერო და მოსაუბრის სუბიექტურობით ძლიერად გამსჭვალულ ტექსტს შორის. შეფასებითი ლექსიკა ნაკლებად არის წარმოდგენილი monstre, effrayant, malheur, pourri. იქმნება დისტანციური და ცივი ადამიანის სახე. თუმცა სხვა მარკერები ააშკარავებენ მოცემული მთხრობელის ემოციურ მდგომარეობას. ტიპოგრაფიული განსხვავება სიტყვაში აი თავიდანვე რო იწყება, იქ გვაქვს აი ესეთი ძალიან მსხვილი შრიფტით tuberculose, გაუთავებელი ჩამოთვლა, თანწყობა, უხვი სამეცნიერო ლექსიკა, რომელიც გამოყენებული უნდა ყოფილიყო მხოლოდ ავადმყოფობების აღსაწერად, პატარა გოგონას მოთხრობაში, თუ ჩვენ მივხვდებით, რომ ეს არის პატარა ბავშვის მონათხრობი, ღებულობს ნეგატიურ აქსიოლოგიურ, ანუ შეფასებით მნიშვნელობას. ეს სიტყვები, რომელთა მნიშვნელობაც მას არ ესმის, იღებენ ლინგვისტური მონსტრების დატვირთვას, რომლებიც გამოხატავენ საშინელ გადამდებ ავადმყოფობებს. ესე იგი, გამონათქვამის შეფასებითი მოდალობის მარკერების მრავალფეროვნება სრულად არის ილუსტრირებული მოცემულ ტექსტში. არსებობს messages, ანუ შეტყობინების მოდალობები. შეტყობინების მოდალობები, წარმოთქმის მოდალობებისაგან განსხვავებით, ტრადიციულად კვალიფიცირებულნი არიან როგორც ფრაზათა ფაკულტატიური ფორმები, ან ტიპები. ისინი იხმარებიან ფრაზალთა სავალდებულო ტიპებთან ერთად. ამ ერთობლიობაში შედის ემფატიკური, პასიური და უპირო კონსტრუქციები, რომლებიც შეიძლება კომბინირებულიც იყვნენ ერთმანეთთან. მესიჯის მოდალობა გავლენას ახდენს გამონათქვამის სემანტიკურ ორგანიზაციაზე და გამოყოფს ხოლმე ამა თუ იმ ერთეულს. ლოგიკის ტერმინებით რო ვიმსჯელოთ, ფრაზის ინფორმაციული სტრუქტურა განისაზღვრება თემისა და რემის ერთიანობით. პირველი თემა აღნიშნავს იმას, რაზედაც არის ლაპარაკი. ესე იგი ინფორმაციას, რომელიც ითვლება უკვე ცნობილად და როგორც მას უწოდებენ ძველ ინფორმაციად. თემას, იმისათვის, რათა კარგად განვასხვაოთ იგი გრამატიკული სუბიექტისაგან, უწოდებენ ანალიზის დროს ლოგიკურ სუბიექტს. რემა აღნიშნავს იმას, რასაც ამბობენ თემის შესახებ და წარმოადგენს გამონათქვამში მოწოდებულ ახალ ინფორმაციას. ინფორმაციის ამ ტიპის ორგანიზაციას შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვაგვარი მოდალური კონფიგურაცია, რომლებიც შეესაბამება შეტყობინების მოდალობებს. დისლოკაცია. დისლოკაცია ნიშნავს ფრაზის ერთ-ერთი წევრის გამოცალკევებას და მის მოთავსებას ფრაზის დასაწყისში ან ბოლოში და შემდგომ მის განმეორებას ნაცვალსახელის სახით.
განმეორების ეს ოპერაცია ახდენს თემატიზებული წევრის ემფაზას, გამოყოფას. და აქ გვაქვს ჩვენ მაგალითები უკვე Sarkozys გამოსვლიდან. Bien sûr que ça agace les radars, mais ça agace celui qui ne sait peut-être pas que ça lui a sauvé la vie. Et moi, cet agacement, il pèse peu de choses par rapport au progrès que cela représente. Akაც აი ეს რაც ჩვენ გვაქვს გასაანალიზებელი ემფაზა გამოყოფა ერთეულის მოცემული გვაქვს შავი შრიფტით, რომ ადვილი მისახვედრი იყოს. ამ ნაწყვეტში გვაქვს ორი დისლოკაცია. ერთ-ერთი რეალიზებულია ნომინალურ სინტაგმაზე, le radar, რომელიც პრონომინალიზებულია ჩვენებითი ნაცვალსახელით ça და მოთავსებულია ზმნის შემდეგ სეგმენტირებულად. აქვე გვაქვს კატაფორა, რომელიც ქმნის მოლოდინის შეგრძნებას, აგვიანებს რა რეფერენტის შემოყვანას. Le radar იღებს ემფათიზებული თემის სტატუსს. მეორე დისლოკაცია რეალიზებულია ფრაზის თავში სინტაგმის cet agacement ანტეპოზიციით, რომელიც შემდგომ ანაფორის საშუალებით არის განმეორებული პირის ნაცვალსახელით il სუბიექტის როლში. ამის გარდა ჩვენ ვხედავთ ამ ფრაზაში სეგმენტაციის ოპერაციას, რომელიც კონსტრუირებულია პირის ნაცვალსახელი moi-ს საშუალებით. ბავშვებო, ძალიან ვთხოვთ, რომ აი ამ მაგალითებს, რომელიც აქ გაანალიზებულია, კარგად დაუკვირდით და ჩვენ სემინარზე ხელახლა დავუბრუნდებით ამას, ამ ანალიზს და შევამოწმეთ, რამდენად გავიგეთ ყველაფერი. თუ დაუკვირდებით, არაფერი ამაში ძალიან რთული არ არის. ექსტრაქცია. ექსტრაქცია არის ასევე ემფაზის ოპერაცია, რომელიც ახდენს რომელიმე ერთი სინტაგმის გამოყოფას, რომელიც შედეგად იღებს რემის სტატუსს. იგი რეალიზდება ექსტრაქციის ოპერატორის საშუალებით, რომელიც შედგება პრეზენტატივისაგან, რომელიც უფრო ხშირად არის C გამოთქმა და მიმართებითი დამოკიდებული წინადადებისაგან. ამგვარად მიღებულ ფრაზას უწოდებენ გახლეჩილ ფრაზას. განვიხილოთ შემდეგი მაგალითი იმავე სატელევიზიო გადაცემიდან. Bon, là aussi il faut être clair. L'installation des radars, c'est moi qui l'a eu l'idée. ეს მიმდევრობა შეიცავს დისლოკაციის განსაკუთრებულ ოპერაციას, რომელიც ქმნის გარკვეულწილად ორ ემფათიზებულ თემას, რომლებიც განმეორებულნი არიან ელიდირებული ფორმით, elle avec apostrophe. ერთი თემა, l'installation des radars, მდებარეობს ანტეპოზიციაში. მეორე კი, l'idée, რომელიც შედის გახლეჩილი სინტაგმის შემადგენლობაში, l'idée de l'installation des radars, პოსტპოზიციაში. აქვე ხდება აგრეთვე ექსტრაქციის ოპერაციაც, c'est moi qui, გამოყოფს ნაცვალსახელოვან შემადგენელს moi-ს, რომელსაც ამგვარად ახალი სტატუსი, ახალი ინფორმაციის, რემის სტატუსი აქვს შეძენილი. პასიური ფრაზა. პასიური ფრაზა გვიჩვენებს შეტყობინების სხვა მოდალობას, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ თემის პოზიციაში ათავსებს შესაბამისი აქტიური ფრაზის რემას და რემაშივე ათავსებს პროცესის აგენტს. შემდეგ მაგალითში პასივაციები ქმნიან ანტიციპაციის ეფექტს და წარმოადგენენ პროცესს, როგორც უკვე რეალიზებულს. აი გაქვთ აქ მაგალითი, რომელსაც წაიკითხავთ, ვინაიდან ამას არ მოსდევს ზუსტად ამ მაგალითის კომენტარი. ამიტომ მე დროს აღარ დავკარგავ, რომ წავიკითხო, თქვენ წაიკითხეთ, თარგმნეთ თუ რამე გაურკვეველი იქნება და სემინარზე განვიხილოთ. უპირო ფრაზა. უპირო ფრაზა წარმოადგენს მესიჯის მოდალობის კიდევ ერთ მაგალითს. ზემოთ აღნიშნულისაგან განსხვავებით, რომელიც ახდენს თემატიზაციას, ამ უკანასკნელის შემთხვევაში საქმე გვაქვს რემატიზაციასთან. შემდეგ მაგალითში უპირო სტრუქტურის არჩევა წარმოშობს გამონათქვამს მთლიანად დაკავშირებულს ახალ ინფორმაციასთან, რომელიც ახდენს დრამატიზაციის ეფექტს. აი ესეთი მაგალითია, il nous est arrivé une incroyable mésaventure. უპირე მოდალობას განდევნის რა ლოგიკურ სუბიექტს გრამატიკული სუბიექტის პოზიციიდან შეუძლია მოახდინოს დეპერსონალიზაციის ეფექტი, მორგებული მაგალითად ზოგადი გამონათქვამების ფორმულირებაზე, რომლებიც გამოხატავენ ქცევის წესებს. ამ ტიპის მოდალობა კარგად არის წარმოდგენილი ლაროშ-ფუკოს მაქსიმებში, შეგიძლიათ ჩაიკითხოთ ეს მაქსიმებიც. მესიჯის მოდალობები მხოლოდ ჩვენს მიერ ზემოთ გაანალიზებულის ანალოგიურ კონსტრუქციებში არ გვხვდება.
არსებობს უამრავი სხვა საშუალება, რომელთა ამომწურავი მიმოხილვა სრულიად შეუძლებელია მათი სიმრავლისა და მრავალფეროვნების გამო.